ნიკო ნიკოლაძის თაოსნობით დაარსებულ ფოთის მეორე საჯარო სკოლას 1990 წლიდან ქალბატონი მზია ბაღდაძე ხელმძღვანელობს. ის დღეს იუბილეა, მას 70 წელი შეუსრულდა. მზია ბაღდაძე ღირსების ორდენის კავალერი, ფოთის საპატიო მოქალაქე და არაერთი მნიშვნელოვანი ჯილდოს მფლობელია. თუმცა საკუთარ მიღწევებზე საუბარი არ უყვარს, რადგან თვლის, რომ ადამიანმა თავისი საქმე ჩუმად და უხმაუროდ უნდა აკეთოს. პროფესიით ქიმიკოსი 40 წელზე მეტია მოსწავლებს ამ მეცნიერებას ასწავლის. ამბობს, რომ გაკვეთილების ჩატარება და ბავშვებთან ურთიერთობა უდიდეს სიამოვნებას ანიჭებს. ჩემი ცხოვრებისთვის სკოლა, მოსწავლეები, ეს არის უმნიშვნელოვანესი რამ. 40 წელზე მეტია, რაც სკოლაში ვმუშაობ. სიმართლე გითხრათ, მასწავლებლობა თავიდან არ მიფიქრია. ჩემთვის უპირველესი ოცნება, როგორც დიდი თინა მასწავლებლის, თინა თინჭოჭუას გულისხმობ. მოსწავლისა იყო ლაბორატორიაში მუშაობა და რაღაც კვლევების ჩატარება. მაგრამ როდესაც უნივერსიტეტიდან დავბრუნდი თბილისიდან, ფოთში და დავიწყე სკოლაში მუშაობა, იმდენად გამიტაცა ბავშვებთან ურთიერთობამ, ამ საინტერესო და სახალისო საქმიანობამ, რომ დღემდე ვფიქრობ, როგორ ვინანებდი ალბათ, რომ მასწავლებელი არ ყოფილიყავი. მოსწავლებთან მუშაობა ეს არის ის სტიმული, რომელიც ცხოვრებაში ძალიან ბევრს გაძლევს. ბავშვებთან ურთიერთობა ახალ რეგულაციებს გაძლევს, ახალ შემოქმედებით მიდგომას საქმისადმი. ყოველი ახალი მოსწავლე არის რაღაც სიახლე შენთვის, მასწავლებლისთვის და ფიქრობ, რომ მასთან ურთიერთობა უნდა გამოგივიდეს. 29 წლის წინ კოლეგების მიერ ფარული კენჭისყრით არჩეულმა დირექტორმა არაერთი აღიარება მოუტანა სკოლას. ქალბატონი მზია ბაღდაძე განსაკუთრებული სიამაყით ყვება სკოლის წარჩინებულ კურსდამთავრებულებზე, რომლებმაც სხვადასხვა სფეროში დიდ წარმატებას მიაღწიეს. მთელი ჩემი ამ დიდი ხნის მანძილზე, პედაგოგიური მოღვაწეობის მანძილზე ვიხსენებ არაერთ წარმატებულ მოსწავლეს, წარმატებულ კურსდამთავრებულს. მათ შორის ცელქებსაც, რომლებსაც სკოლაში სადღაც არ ვემადლიერებოდი, მაგრამ ცხოვრებაში საუკეთესო ადამიანები დადგნენ. და ეს არის სწორედ ცხოვრების სტიმული. ეს არის ძალა, რომელიც შენ გაახალგაზრდავებს და არასოდეს მოდუნების უფლებას არ გაძლევს. როდესაც ქუჩაში გავდივარ, ან სადმე დაწესებულებაში, ან სადმე საზოგადოებრივ შეკრების ადგილებზე, ჩემს მოსწავლეებს ვხედავ და ვგრძნობ მათგან გარკვეულ პატივისცემას, მოგრძალებას და ასე შემდეგ. ბევრი მათგანი ჩემი კოლეგაც არის. ეს არის უდიდესი სიამოვნება და მე ყველა ადამიანს ვურჩევ, რომ უყვარდეს მას მისი მოძღვარი იმ სიყვარულით, რამდენსაც ის რა თქმა უნდა იმსახურებს. მაგრამ არასოდეს არ უნდა დაგვავიწყდეს ჩვენ მასწავლებლებს, ზოგადად საზოგადოებას, რომ არის ერთი უდიდესი რამ, რაც უნდა გწამდეს ადამიანს, რომ გიყვარდეს შენი მოსწავლე, გიყვარდეს ბავშვი და ყოველთვის ეცადო, რომ მას სწორი გზით სვლის შესაძლებლობა მისცე და ამისთვის მას ყოველთვის შეუსწორო და შეუკვეცო, ასე ვთქვათ, ფრთები. ქალბატონმა მზია ბაღდაძემ 1966 წელს ოქროს მედალზე ფოთის პირველი საჯარო სკოლა დაამთავრა. იმავე წელს თბილისის ივანე ჯავახიშვილის უნივერსიტეტში ქიმიის ფაკულტეტზე ჩააბარა. როგორც საუკეთესო კურსდამთავრებულს ინსტიტუტიდან არ უშვებდნენ, მაგრამ მამის დაჟინებული მოთხოვნით ქალბატონი მზიამ მშობლიურ ქალაქს დაუბრუნდა. დღევანდელ დღეს დაბადების 70 წლისას ულოცავ მზია მასწავლებელს, ჩვენი სკოლის საამაყო კურსდამთავრებულს, თინა მასწავლებლის გამორჩეულ მოსწავლეს საუკეთესო სურვილებით. საიუბილეო თარიღი სიყვარულის დღესასწაულად იქცევა იმ ადამიანისათვის, ვინც უყვართ, აფასებენ, მისი ეიმედებათ, ჟერათ და ენდობიან. სწორედ ასეთი თარიღია ეს იუბილე ქალბატონი მზიასათვის. მისი ცხოვრება მაგალითია, ნიმუშია იმისა, როგორ გიყვარდეს, იშრომო, იღვაწო, ემსახურო მშობლიურ ქალაქს, მშობლიურ ქვეყანას, ემსახურო ახალგაზრდობას და საზოგადოებას. ქალბატონი მზია პირველი საჯარო სკოლის წარჩინებული კურსდამთავრებულია. სწორედ ამ სკოლის კედლებში მიღებულმა ცოდნამ და სიყვარულმა
მშობელმა განსაზღვრა მისი პროფესიული არჩევანი და დღესაც მთელი შემართებით აგრძელებს საყვარელ საქმეს, აგრძელებს ღირსეულ პედაგოგთა გზას. პირველი საჯარო სკოლის პედაგოგიური კოლექტივი დიდი სიყვარულით და პატივისცემით ულოცავს ქალბატონ მზიას დიდ იუბილეს, უსურვებს ჯანმრთელობას, დღეგრძელობასა და კვლავაც წარმატებულ საქმიანობას. წლების განმავლობაში სხვადასხვა პოზიციებზე მიმუშავია ამ ქალაქში, მაგრამ ჩემ ცხოვრებაში განსაკუთრებით მნიშვნელოვანია ის პერიოდი, როდესაც ფოთის განათლების სისტემას ხელმძღვანელობდი და ურთიერთობა მქონდა ქალაქის პედაგოგიურ საზოგადოებასთან. სხვადასხვა პერიოდს მოიცავს ჩემი ურთიერთობა ფოთის საგანმანათლებლო სივრცესთან, მაგრამ ამ პერიოდებიდან განსაკუთრებით გამოვყოფ 90-იან წლებს, როდესაც ძალიან მძიმე საზოგადოებრივი პოლიტიკური ვითარება იყო ქვეყანაში, განათლების სისტემასაც უჭირდა და იყო ის პერიოდი, როდესაც ფაქტიურად სკოლები დახურვის პირზე იყო მისული, არც მასწავლებელს ჰქონდა სკოლაში მისვლის мотиваცია და კიდევ უფრო მძიმე მდგომარეობა იყო მოსწავლეების სკოლაში გამოცხადების თვალსაზრისით და აი მაშინ ჩვენ იმ პედაგოგების სკოლის იმ დირექტორებზე დაყრდნობით, რომლებიც თავიანთ საქმიანობაში სიახლეებით, ნოვაციებით ხასიათდებოდნენ, ვცდილობდით ისეთი პირობების შექმნა სკოლაში, როცა მასწავლებელი მოვიდოდა, ზარი დაირეკებოდა და მოსწავლეებიც მიუჯდებოდნენ სასკოლო მერხებს. აი მაშინ ვიგრძენი მე ქალბატონ მზია ბახტაძისგან, რომელიც ახალგაზრდა იყო მაშინ, მეორე საშუალო სკოლის დირექტორი იყო, თუმცა წლების განმავლობაში ამავე სკოლის სასწავლო ნაწილის გამგე, აი ქალბატონმა მზიამ შეძლო საოცარი მობილიზაცია სკოლის პედაგოგიური კოლექტივის საოცარი სიახლეებისა და ნოვაციების შეტანა და სკოლა პრაქტიკულად დახურვას გადაარჩინა. მე ესე ვიტყოდი, ქალბატონი მზია არის უგანათლებულესი პედაგოგი, ქალბატონი მზია არის ქალი ნოვატორი, ნოვაცია, წიგნიერი ქალბატონი, რომლის გამოცდილება ჰაერივით ჭირდება ქართულ სკოლას და ჭირდება ქალაქის საგანმანათლებლო სივრცეს. მე ხშირად ახლა ქალბატონ მზიას კვირაობით ეკლესიაში ხვდები, ჩვენ ძალიან ხშირად საუბრობთ იმ პრობლემებზე, რომლებიც საგანმანათლებლო სივრცეშია, პრობლემებზე, რომელიც ზოგადად ქვეყანაშია, ქალაქში და აქტუალებული ვარ აი მისი საზოგადოებრივი პოზიციით, მისი აქტიური პოზიციით, მისი სიახლეებისადმი საოცარი დამოკიდებულებებით და აი მიუხედავად იმისა, რომ მას უკვე მუშაობის ძალიან დიდი გამოცდილება აქვს, მიუხედავად იმისა, წლებია შერკინებულია საგანმანათლებლო სივრცეს, ეს დაგროვილი გამოცდილება აუცილებელია დღევანდელობისათვის და მე სიამოვნებს იმის აღნიშვნა, რომ დღესაც ქალბატონი მზია აქტიური საზოგადოებრივი პოზიციითა. მზია არ არის მეორე სკოლელი, მან პირველი სკოლა დაამთავრა, გაიარა დიდი თინა ჭოჭუას კლასი, ამიტომ გახდა ქიმიკოსი და ადვილი არ იყო მეორე საშუალო სკოლის დირექტორი. მეორე საშუალო სკოლა ეს არის საოცარი ტრადიციების მქონე სკოლა, საოცარი პედაგოგიური კოლექტივით, მოსწავლეთა კონტინგენტიც განსაკუთრებულია, მაგრამ ქალბატონ მზიას სასახელოდ უნდა ითქვას, რომ მან სკოლის ტრადიციები არა მარტო განავითარა, არამედ ახალ სიმაღლეზე აიყვანა. ერთი სიტყვით, დღეს ქალბატონ მზიას დაბადების დღეა, მე ყველა საუკეთესო სურვილს, განწყობას ერთად მინდა მოუყარო თავი და მივართვა ეს ჩემი საოცარი დამოკიდებულება ქალბატონ მზია ბახტაძეს, მის ოჯახს მინდა მიულოცო, მის შესანიშნავ მეუღლეს, შვილებს და მინდა ვისურვო, რომ მზია ბახტაძე კიდევ ძალიან დიდხანს იყოს ქალაქის საგანმანათლებლო სივრცეში, დიდხანს იყოს დამრიგებლად და წინამძღოლად იმ თაობებისათვის, რომლებიც პირველ ნაბიჯებს დგამენ საგანმანათლებლო სივრცეში. გულწრფელად ულოცავ მზია ბახტაძეს დაბადების დღეს. არიან ადამიანები, რომლებიც მთელი თავის შეგნებული ცხოვრების მანძილზე
ემსახურებიან ყველაზე სასიკეთო საქმეს და ამ საქმეს აკეთებენ კეთილსინდისიერად, მაღალი პასუხისმგებლობის, საქმის სიყვარულისა და მოვალეობის მაღალი შეგრძნებით. სწორედ ასეთ ადამიანად იცნობენ ქალაქ ფოთის ნიკო ნიკოლაძის სახელობის მეორე საჯარო სკოლის დირექტორს ქალბატონ მზისადარ ბაღტაძეს, რომელიც აგერ უკვე 5 წელზე მეტია, რაც ჯერ პედაგოგი და შემდეგ კი სკოლის ხელმძღვანელი ღირსეულად უძღვება და იღწვის მოსწავლე ახალგაზრდობის სწავლა-აღზრდის საქმისათვის. კეთილსინდისიერი, განათლებული, კომუნიკაბელური, საქმიანი, თანამდგომი, ასეთად იცნობენ მას ფოთის პედაგოგიურ საზოგადოებაში და ხელმძღვანელისათვის დამახასიათებელი ლიდერის ყველა თვისებას ატარებს ქალბატონი მზია საკუთარ თავში, ამიტომაც უყვართ ის მოსწავლეებს, პედაგოგებს, მშობლებს, თავის კოლეგებს, მინდა ვისარგებლო შემთხვევით და მიულოცო საიუბილეო თარიღი ქალბატონ მზიას ჯანისიმთელე, მხნეობა, ულევი ენერგია და კეთილი საქმეების კეთებისათვის კიდევ დიდხანს ყოფნა უსურვო მათ. მე დარწმუნებული ვარ, რომ ქალბატონ მზიას მზრუნველობა, ყურადღება, სიკეთე და პროფესიონალიზმი კიდევ დიდხანს დასჭირდება მის მშობლიურ სკოლას, პედაგოგებს, მოსწავლეებს. ჩვენ კი მისი უმცროსი კოლეგები ქალბატონ მზიას რჩევებს ყოველთვის გავიზიარებთ და ჩავთვლით ჩვენს მეგზურად განათლების იმ დიდი მიზნების მისაღწევად, რასაც ქვია მოსწავლეთა აღზრდისა და სწავლების საკითხები. ნიკო ნიკოლაძის სახელობის ნომერ მეორე საჯარო სკოლის დირექტორი 1997 წელს უმაღლესი კატეგორიის მასწავლებლად აღიარეს. 1997-2000 წლებში მას სწავლა აღზრდის საქმეში მიღწეული წარმატებისთვის საუკეთესო წინამძღვრის ტიტული მიენიჭა. ტელეკომპანია მეცხრე ტალღა ქალბატონ მზიას საიუბილეო თარიღს ულოცავს.